სალამი ავტომოყვარულებო, დღეს არის ჩვენი YouTube არხი გზაშენიას მომდევნო ეპიზოდი და დღეს გვეყოლება ერთ-ერთი იშვიათი სპორტული და ამავდროულად ეგზოტიკური მოდელი, რომელიც არის ეს ლამაზმანი Lotus Emira. ზოგადად Lotus ძალიან დიდი ისტორია აქვს ავტოსპორტში და კერძოდ Formula 1-ში. ბევრი გამარჯვებები, ბევრი ჩემპიონობა და ისეთი ცნობილი პილოტები, როგორებიც არიან მაგალითად Jim Clark, Stirling Moss, Ayrton Senna, Kimi Raikkoneni, Mika Hakkinen და კიდევ ბევრი სხვა წარმატებული პილოტი. და ზუსტად ამის გამო ყოველთვის ეს ბრენდი ორიენტირებული იყო მსუბუქი და სპორტული მანქანების შექმნაზე. და წესით ზუსტად ასეთი უნდა იყოს ეს ჩვენი Lotus Emira-ც, მაგრამ ამას უფრო ზუსტად გავიგებთ ჩვენი სუპერ ტესტის მიმდინარეობისას. და აქვე გეტყვით, რომ არ დაგავიწყდეთ, აუცილებლად გამოიწერეთ არხი, რადგან უფრო და უფრო საინტერესო მანქანები შემოგთავაზებთ. მოდი გადავიდეთ ამ მანქანის სპეციფიკაციებზე. ზოგადად Lotus Emira იწარმოება ორ ვარიანტად. ერთი არის Mercedes-ის 2.0 ტურბირებული ძრავით, მეორე არის Toyota-ს 3.5 კომპრესორიანი ძრავით. ჩვენ შემთხვევაში გვყავს 2.0 AMG-ის ტურბირებული ძრავი, რომელიც გამოიმუშავებს 406 ცხენის ძალასა და 480 ნიუტონ-მეტრს. აქვს Mercedes-ისვე გადაცემათა კოლოფი 8 საფეხურიანი ორმაგი გადაბმულობით, ბლოკირებული ხიდი, დაკიდების სისტემა, რა თქმა უნდა, დარბილების და გახისტების ფუნქციით. და ერთი განსხვავებული რაც აქვს ამ მანქანას წინა მანქანებისგან შედარებით არის ცენტრალურ ძრავიანი და რა თქმა უნდა უკანა ამძრავია. ძრავს სამწუხაროდ კაპოტს ვერ ავხდით, იმიტომ რომ ძრავი ცენტრალური განლაგების არის. პირდაპირ მძღოლის საზურგეზე არის მოდებული ძრავი, ვერც საბარგული რო ავხადოთ, ძრავს ვერ დავინახავთ, იმიტომ რომ სრულიად დაფარულია და ეს ცენტრალური განლაგების ძრავიანი მანქანა ყოველთვის გამოირჩევა ხოლმე კარგი ბალანსით, განსაკუთრებით დაბალ სიჩქარეებზე და ძალიან საინტერესო იქნება ჩემი აზრით ჩვენ სლალომში პირველი დრო უნდა აჩვენოს ამ მანქანამ, მაგრამ მოდი დაველოდოთ და ერთად ვნახოთ რეალურ პირობებში რას იზამს. მოდი ვახსენოთ სამუხრუჭე სისტემაც, წინ გვიყენია 370 მმ-ის 4-თგუშიანი, უკან გვიყენია 350 მმ-ის ასევე 4-თგუშიანი. დისკებს რაც შეეხება არის 20-იანი დისკები, 245 35-ზე ზომის საბურავი წინ და 265 30-ზე ზომის საბურავით უკან. როგორც იქნა ძლივს ვეღირსეთ ქარხნულ მანქანას, ყველაფერი არის სრულიად ქარხნული და აქვე მინდა გითხრათ, რომ ჩვენთან საქართველოში სულ ახლახანს გაიხსნა Lotus-ის ოფიციალური ცენტრი, რომელიც გახსნა Gez Motors-მა. ვინც Lotus-ის ამ ბრენდით ხართ დაინტერესებული, შეგიძლიათ მიბრძანდეთ, ჩაეწეროთ ტესტ-დრაივზე, მათ ყავთ სრული სამოდელო ხაზი, ნებისმიერი მანქანა გატესტოთ და მერე სრული სამებრ რა თქმა უნდა შეიძინოთ. ეხლა კი წავიდეთ, გავისეირნოთ, ვნახოთ შიგნიდან რა ხდება ამ მანქანაში და შემდეგ გადავიდეთ ჩვენ ტესტებზე. დღესაც როგორც ყოველთვის გვექნება 0-დან 100-მდე აჩქარება, 100-დან 200-მდე, 402 მეტრი ტრეკის დრო და რა თქმა უნდა სლალომი. ძალიან მაინტერესებს მართლა რა შედეგს დადებს ეს მანქანა. ხო, საბურავებს რაც შეეხება, საბურავები გვიყენია გუდი არის, ქალაქის საბურავები, წესით არ უნდა იყოს ცუდი, მაგრამ ყველაფერი დროში გამოჩნდება და ვნახოთ რა და როგორ იქნება. აი მეგობრებო, დავიწყეთ სეირნობა ჩვენ Lotus Emira-თი. პირველი რაც შემომჩნია ამ მანქანას, ძალიან კარგი ხედვის არეალი აქვს. დიდი საქარემინა აქვს და ცხვირი აქვს დაშვებული და კარგად აკონტროლებს გზას. და ნახეთ, ხედავ მარტო საბურავის არკებს. ეს ალბათ ფორმულის ინსპირაციით გააკეთეს, იმიტომ რომ ადრეულ წლებში ფორმულითაც ვასპარეზობდი ხოლმე შეჯიბრებზე და ზუსტად ისეთი შეგრძნება დამეუფლა მაშინ, იმიტომ რომ ფორმულაში რო ზიხარ, ამ წინა საბურავებს ხედავ და ზუსტად ისეა, საბურავის არკებს ხედავ მარტო ცხვირი საერთოდ არ ჩანს. რაც შეეხება პარამეტრებს, ამ მანქანას აქვს უბრალოდ ნახეთ კომფორტული რეჟიმი, სპორტი და ტრეკი. კომფორტულ რეჟიმზე გადაცემათა კოლოფი რა თქმა უნდა ავტომატურ რეჟიმში მუშაობს. მოცურების სისტემა ბოლომდე არის ჩართული და დაგიცავთ რამე რო იყოს. სპორტზე რო გადავალთ, მოცურების სისტემა ნახევრად ითიშება, ხოლო ტრეკზე რო გადავალთ, ხისტდება მანქანა, ამორტიზატორი უფრო ხისტია და მოცურების სისტემა ითიშება და შეგიძლიათ ტრეკს შეუტიოთ ამ დროს.
ასევე წეგან თუ დააკვირდებოდით სამუხრუჭე სისტემაზე რომ საუბრობდი, ვახსენე რომ უკანაც 4 წგუშიანი სამუხრუჭე სისტემა აქვს ამ მანქანას, რაც წინა მანქანებზე არ მithქვამს და ალბათ მიაქცევდით ამ სიტყვის მნიშვნელობას. ეს იმიტომ ხდება, რომ რახან ცენტრალურ-ძრავიანია მანქანა, უკანაც წონა და უკანაც ძლიერი სამუხრუჭე სისტემა მჭირდება. და ზოგადად ინტროშიც ვახსენდა, ცენტრალურ-ძრავიანი მანქანები უფრო დაბალანსებულია, იმიტომ რომ ნაკლები ინერცია აქვს, ცენტრშია ძრავი და უფრო მოქნილად უხევს მანქანა. უბრალოდ ერთი განსხვავება არის, ცენტრალურ-ძრავიან მანქანას აქვს სხვანაირი ტარების სტილი. საერთაშორისო სიტყვას ვიხმარდა, ტრეკზე ჭირდება trail braking-ი სიარული და აქვე აგიხსნით, რას ნიშნავს ეს trail braking-ი. Trail braking-ი არის, როდესაც apex-ამდე მივდივართ დამუხრუჭებული და apex-ის შემდეგ გადავდივართ უკვე აქსელერაციაზე. ეს იმიტომ ჭირდება შუა ცენტრალურ-ძრავიან და უკანაზრავიან მანქანებს, რომ ცხვირი აქვს ძალიან მსუბუქი და ჭირდება რომ მოსახლეთან დავტვირთოთ ცხვირი მუხრუჭით, რომ წინა საბურავებს მოჭირება მეტი კონდეს და უფრო კარგი სიჩქარით მოუხვიოთ და უფრო კარგი შედეგი ვაჩვენოთ ტრეკზე. ამიტომ აი ეს არის განსხვავება. ასევე ნაკლებად ცურდება ცენტრალურ-ძრავიანი მანქანა, ანუ უფრო დაბალანსებულია, მაგრამ თუ მოგვიცურდა, უფრო რთულად გასასწორებელია, ვიდრე მაგალითად წინაზრავიანი მანქანა. აი ეს თავისებურებები აქვს. კიდევ უნდა გითხრათ, რომ თვითონ Lotus Emira-ში აი ამ მოდელში არსებობს ორი ვარიანტი, ანუ არის ჩვეულებრივი კომფორტული დაკიდების სისტემით, უფრო კომფორტული ასე ვიტყოდი, იმიტომ რომ მაინც სპორტული მანქანაა და შედარებით უფრო ტრეკზე ორიენტირებული დაკიდების სისტემით, ანუ ეს ნიშნავს, რომ უფრო ხისტი ზამბარები აქვს და ამორტიზატორები ტრეკ რეჟიმში უფრო ხისტდება. ჩვენი ვერსია არის უფრო კომფორტულისკენ მიდრეკილი და მინდა აღვნიშნო, რომ თბილისიდან ეს მანქანა მე წამოვიყვანი და მართლა ძალიან რბილად დადიოდა, არ მოველოდი, ანუ ძალიან კომფორტულად და უხმოდ და რბილად გადადიოდა ამ უსწორმასწორო საფარზე და რითაც მართლა გაკვირვებული დავრჩი, მაგრამ თავარია ახლა ჩვენ ტესტზე ტრეკზე როგორ იმუშავებს ეს დაკიდების სისტემა, ძალიან მაინტერესებს. ხო, კიდე არ დამავიწყდეს, რომ ცენტრალურ-ძრავიანი და უკანაზრავიანი მანქანა გამოირჩევა იმ უპირატესობით, რომ მოსახვევიდან გამოსვლისას უფრო ადრე შეგვიძლია აქსელერაციის დაწყება, იმიტომ რომ უკან მოგეხსენებათ წონა გვაქვს და ნაკლებად ბუქსაობს მანქანა და შესაბამისად უფრო აგრესიულად შეგვიძლია გაზის გახსნა და სწორზე მეტი სიჩქარის აკრეფა, რაც წესით შედეგზე უნდა აისახოს. მაგრამ პირველი ტესტი იქნება ამ Lotus Emira-ში, ჯერ არავის გაუტესტავს ტრეკზე და მეც მართლა ძალიან მაინტერესებს რა შედეგებს დადებს. ცოტა ცხელა სიცხე როგორც იცით უშლის მანქანას გაწევაში, გაწევა აკლდება სიცხეში, მაგრამ ნუ რას ვიზავთ, რეალური პირობებია, რეალურ პირობებში ვტესტავთ მანქანას და ვნახოთ რა შედეგი გვექნება ჩვენ ტესტებზე Lotus Emira-ში. დავიწყოთ ჩვენი 0-100 ტესტი, დრაგი მზად არის, ჩართულია. ამას საბურავების გახურება არ ჭირდება, იმიტომ რომ თბილა 25 გრადუსია ტემპერატურათან ცენტრალურ-ძრავიანია და დიდად არ ბუქსაობს ეს მანქანა, კარგად ეჭიდება. ისე მარცხენა ფეხით მოხრუჭი, მარჯვენა ფეხით გაზი, გააქტიურდა და წავედით. შევხედოთ რა დაგვიწერა დრაგმა. ქარხნულზე უფრო კარგად ავჩქარდით. 0-100 3 და 8, 400 მეტრი 11 და 7, 100-200 9 და 3. მოდი 100-200 ცალკე გავტესტოთ ახლა და ვნახოთ რამე სხვაობას თუ მოგწევს. აი აგერ არის შედეგები. შეგიძლიათ თქვენც ნახოთ. ახლა ლანჩის გარეშე, ლანჩზე წინა ვიდეოებში ვთქვი, როცა ლანჩ კონტროლი აქვს მანქანას თავისი ცვლის სიჩქარეებს, ახლა 100-200-ზე ჩვენს თვითონ მოგვიწევს სიჩქარეების გადართვა. წავედით. აბა ვნახოთ ახლა 100-200-ზე რა შედეგი გქონდა.
9 და 2. მოკლედ იგივე იყო თითქმის 100-200 გვაქვს 9 და 2. всё, მოვჭით ამ ტესტს. ეხლა გადავიდეთ ტრეკის დროზე. ეხლა ამ მანქანას გავტესტავთ ტრეკზე, საინტერესოა რა დროში ივლის. ეს მანქანა არ მithქვამს და იწონის 1450 კილოგრამს, როგორც თქვით, აქვს 406 ცხენი ზალა, გუდი არის საბურავები გვიყენია 20-იან ზომაში და ვნახოთ რა იქნება შედეგი. წავედით, ეხლა ერთი წრე გავახუროთ ცოტა საბურავები. დრაგის აპლიკაცია შევამოწმოთ. მზად არის. გავაგრილოთ ახლა. ძალიან კარგი ბალანსი აქვს მანქანას, მარტივი სატარებელია, დიდად პრობლემებს არ ითმის მოსახვევში, ანუ ბალანსის მხრივ და მოყვარული მძღოლისთვისაც მარტივი სატარებელია. ამორტიზატორები გამიკვირდა და წეღან ვახსენე ვიდეოს დაწყებისას, რომ ქალაქში ძალიან კომფორტული იყო თქო ეს ამორტიზატორები და ორი ვერსია არსებობს, კომფორტული და უფრო ხისტი, მაგრამ საერთოდ არ არის ცუდი ეს დაკიდებაც ბალანსის მხრივ რახან კარგი ქონდა მანქანას, კარგად მუშაობს დაკიდების სისტემა, რა თქმა უნდა ხისტი დაკიდება უფრო სწრაფი იქნებოდა, მაგრამ რა დროშიც გაიარა მანქანამ თავისი სიმძლავრით, საკმაოდ ისეთი კარგი დრო არის, თან მიუხედავად იმისა, ცხელა და სიცხეში მანქანას რა თქმა უნდა გაწევა აკლდება, მაგრამ ძალიან ისეთი დამაკმაყოფილებელი დრო არის. დანარჩენი ახლა სლალომი დაგვრჩა და ვნახოთ სლალომზეც რა შედეგი გვექნება. მეგობრებო, მოვრჩით ტრეკზე სიარულს და მოვიდა ჩვენი სლალომის დრო. აქ როგორც თქვი, იმედი მაქვს, რომ ეს მანქანა ყველას აჯობებს, იმიტომ რომ ცენტრალურ ძრავიანია, დაბალ სიჩქარეზე კაი ბალანსი აქვს და ვნახოთ რა შედეგი გვექნება. მეგობრებო, მოვრჩით ჩვენ სუპერ ტესტს. რა შეიძლება ვთქვათ ამ მანქანაზე? მართლაც რომ ძალიან სპორტულია, მიუხედავად იმისა, რომ ქალაქ შეუძლია კომფორტულად სიარული, ტრეკზე კარგად გრძნობს თავს, დაკიდების სისტემა კარგად მუშაობს. რა თქმა უნდა, ვისურვებთ რომ უფრო ხისტი იყოს, მაგრამ კომპრომისია ეს ქალაქშიც რომ რბილად იაროს და ტრეკზეც რომ არ შეგარცხვინოს. ტრეკის დრო ძალიან კარგი გქონდა, წუთი 53, M3-ის დროში გაიარა და მოგეხსენებათ, ნაკლები სიმძლავრე აქვს ამ მანქანას, უბრალოდ სიმსუბუქი ეხმარება. ძალიან მოქნილია სიმსუბუქის
გამო კაი სატარებელია, მარტივი სატარებელია, იმიტომ რომ ცენტრალურ ძრავიანია და ნაკლებად უწევს მძღოლს, ასე ვთქვათ, ფაცი-ფუცი ტარების დროს უფრო სტაბილურია მანქანა. სლალომზე როგორც ვიწინასწარმეტყველე, საუკეთესო დროა ჩვენა, იმიტომ რომ ბევრჯერ ვახსენე, რომ ცენტრალურ ძრავიანი დაბალ სიჩქარეებზე ძალიან დაბალანსებულია და ძალიან დიდი სიჩქარით გადის სლალომს სხვა მანქანებთან შედარებით. ეს რა თქმა უნდა დიდი პლუსია და 0-100 გქონდა ყველაზე კარგი ჯერჯერობით, რაც მანქანები გავტესტეთ, 3 და 8 გქონდა, ესეც კარგი შედეგია. ამ ციფრებზე და შედეგებზე ბევრი რო არ ვისაუბრო, ეკრანზე გამოვა ყველაფერი და თქვენ ნახავთ, თქვენ თვითონ შეადარებთ. აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი არხი, რომ კიდევ და კიდევ საინტერესო ვიდეოები შემოგთავაზოთ. ასევე თქვენი ვერსიების დაგვიკომენტარეთ, რა მანქანა შეიძლება რომ შემდეგში იყოს, ამას დარწმუნებული ვარ, არავინ არ ელოდით, შეიძლება სიურპრიზებიც იყოს, მაგრამ ვითვალისწინებთ თქვენ აზრს და ვეცდებით იგივე მანქანა ვიშოვოთ, რასაც დაგვიწერთ. აბა დროებით.